სასჯელახსრულების მინისტრმა სოზარ სუბარმა დღეს ამავე დეპარტამენტში საზოგადოებრივი მისაღები გახსნა. აღნიშნული უწყებისთვის ასევე შეიძინეს 10 ახალი ავტომობილი პატიმართა ეტაპირებისთვის. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი სვიად ხუჯაძე გვერდება. სვიად, გისმენთ. დღეს სასჯელახსრულების მინისტრი სოზარ სუბარი სასჯელახსრულების დეპარტამენტში მოვიდა და მან საზოგადოებრივი მისაღები გახსნა. საზოგადოებრივი მისაღები მოემსახურება პატიმრების ახლობლებსა და მათი ოჯახის წევრებს. საზოგადოებრივ მისაღებში ასევე განიხილავენ ყველა იმ განცხადებას, რომელიც პატიმრების ოჯახის წევრებს ექნებათ და იმუშავებს სოციალური მუშაკი. კვირაში ერთი დღე კი სასჯელახსრულების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე პირადად განიხილავს შემოსულ განცხადებებს და შეხვდება პატიმრების ახლობლებსა და ოჯახის წევრებს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ სასჯელახსრულების დეპარტამენტის უფროსის და მისი მოადგილის კომენტარები. ამ საზოგადოებრივ მისაღებში იქნება ახალი პრაქტიკა, ეს იქნება ის, რომ ყოველ სამუშაო დღეს თითო სოციალური მუშაკი იჯდება საზოგადოებრივ მისაღებში, რომელიც მოქალაქეებს გაუწევს კონსულტაციებს და კონკრეტულად ჯანმრთელობასთან მდგომარეობასთან, მათ უფლებებთან და ასე შემდეგ იმ შეკითხვებზე, რომელიც ექნება მოქალაქეებს. კვირაში ერთი დღე მექნება მე შეხვედრები მოქალაქეებთან, პატიმართა ახლობლებთან, თუ ნათესავებთან, ოჯახის წევრებთან და პირადად ვასწავლებ მექნება ურთიერთობა იმ ადამიანებთან, ვისაც კონკრეტულად აწუხებს ეს პრობლემები და მაქსიმალურად ვეცდებით მოვაგვაროთ სწორედ ის პრობლემები, რომლებიც მათ გააჩნიათ. დღეს ჩვენ საშუალება გვქონდა და სასჯელახსრულების მინისტრს შეკითხვები დაუსვით ამინისტიის ბოლო ეტაპზე, რომლის მიხედვითაც საბოლოო ჯამში ციხეებიდან 5000 პატიმარი გათავისუფლდება და როგორც სოზარ სუბარმა განაცხადა, უკვე მოხდა დაახლოებით 3000-მდე პატიმრის გათავისუფლება და ამით უკვე დასრულდება კიდევ უახლოეს დღეებში განიხილავენ რამდენიმე 1000 პატიმრის საკითხს და დასრულდება ამინისტიის პროცესი. გუშინისათვის 3019 ადამიანია გამოშვებული. გაიზარდა რიცხვი, ვიდრე მოსალოდნელი იყო იმასთან შედარებით. 5000 კაცი დაახლოებით დატოვებს უახლოეს დღეებში საპატიმროებს. თვითონ ამნისტიის პროცესი გაგრძელდება 2 თვე, მაგრამ ამ 2 თვის განმავლობაში არის უკვე შემდეგი ეტაპი, ეს არის ანუ გამოშვება დამთავრდება საკმაოდ მალე, შემდეგი არის უკვე პრობაციონერებისთვის ჩამოკლება, არის იმ მეოთხედის თუ ნახევრის მოკლება ამ მსჯავრდებულებისთვის და ასე შემდეგ. მე კიდევ ახლა შეგახსენებთ დღეს სასჯელახსრულების დეპარტამენტში საზოგადოებრივი მისაღები გაიხსნა, როგორც დეპარტამენტში აცხადებენ ეს მათ საქმიანობის ღიაობას შეუწყობს ხელს, ასევე მოხდა დღეს 10 ახალი ავტომობილის პრეზენტაცია, შეიძლება ითქვას, სასჯელახსრულების დეპარტამენტმა შეიძინა 10 ახალი ავტომობილი პატიმრებისათვის, რომელიც როგორც მინისტრმა განაცხადა, ეს სრულად არის აღჭურვილი იმ აუცილებელი საჭიროებებისათვის, რომელიც პატიმართა ეტაპირება სჭირდება. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი სვიად ხუჯაძე გვერდებოდა. მადლობა სვიად.